Vicespeakeri Ivano Merabishvili da Givi Targamadze satelefono saubarshi განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავს. Უმრავლესობა დარწმუნებულია, რომ საუბარი რუსული სპეცსამსახურების მიერაა ჩაწერილი და მასში ახალი და სკანდალური არაფერია. Ის რომ თვითფრინავთან დაკავშირებით პრობლემა იყო შექმნილი და რომ საქართველოდან უკრაინაში დამკვირვებლები მიდიოდნენ, ქართულ მხარეს არც დაუმალავს. Tu არის ვინმე სამართალდამცავის იყოფნაზე საუბარი, ჩემი აზრით. Როდესაც 300, 400, 500 თუ 1000 დამკვირვებელი მიდის, შინაგან საქმეთა სამინისტრო ვალდებულიც უნდა იყოს, რომ რაღაცა დაცვის კუთხით იქ რამდენიმე ადამიანი მიავლინოს. Თუნდაც დათა ახალია რა მნიშვნელობა, ხო? Ეს ხო არ არის საქმეთა, შინაგან საქმეთა სამინისტროს უბრალოდ თანამშრომელი, ხო? Ეს რო ესე იყოს, ამას ვერწმუნდეთ, რომ თქვენამდეც ძალიან დიდ აფიშირებას გააკეთებ და ის ხარ დაინტერესებული ამ შემთხვევაში რუსეთზე მაგსაუბრა, ამოიღებდნენ ამას, ანახებდნენ. ჩვენი მთელი შეიარაღებული ძალები 13 სამინისტრო მთელი ხელისუფლება იქ არის ჩასული და აკვირდება არჩევნებს. უნებრივია სასაცილოა ხა ამაზე კომენტარის გაკეთება ფეისბუქს. Spetsamsakhurebis, rusuli spetsamsakhurebis khrikebs rami komentaris gaketebas ar vapirep. Sva kveqnis politikashi charavis gamo shinagan sakmeta ministrisa da tavdatsvisa da ushishroebis komitetis tavchdomaris samsakhureobrivi pasukhismgeblobis sakitkhis daqenebas da parlamentisgan droul reagirebas itkhovs ekabeselia. Shefasebis dros upro mkatsria konservativuli partia leiboristebi ki audio chanatserši monatsile qvela piris adgilze dakavebas itkhovs. Batoni Targamadze, da se patim rebeli Kievșiu. Rogorți teroristi, rogorți spetsraz mischem zvaneli, rogorți chaiwana, ik oficialuri, șeregebuli, samhedro, specialuri tam două bispirebi, suverenului Kuerne, șida sakmeb și časari od areul bismul s-a scobat. Ne bismer Kuernaši, șinega sakmete ministri, an tavdat suista ușurubis comitete stavždomare, romosatski gamul Kuerne, ne am gorsa telefonul Chanaters. Ratkmaunda mașinile gădătgeboda, dar ratkmaunda mașinile gădătgeboda, mati politicuri pasfuzgeblubi sakitri, tu si scris amartle breviara, rogurți facvet în sakmenu bași čareva. Memindarom, podișimu uhadot iulat i mașengos, im sašinel sakmisvis, rasat seseni datur sakmisvis, rasat seseni uceven, im hares romelicaris prodasavluri ucrainaș. Rad ce nicărnis. Grețodebule, ხელისუფლება ახორციელებს უკრაინაში, ცოტა უცნაური არის, როგორ შეიძლება წარმოვიდგინოთ, თუ რა დემოკრატიაზე შეიძლება ქონდეთ მათ საუბარი ქვეყნის შიგნით. Ეს არის სამხედრო დანაშაული, მიხეილ სააკაშვილი არის სამხედრო დამნაშავე და თავის გარემოცვასთან ერთად ის უნდა გაიგზავნოს ჰააგის ტრიბუნალში. Შუადღისას სატელეფონო ჩანაწერის გამო საგანგებო ბრიფინგი ირაკლი ალასანიამ გამართა. ალიანსის ლიდერი მომხდარზე ხელისუფლების მყისიერ განმარტებას ითხოვს. ვისი დავალებით, ვისი ხელმძღვანელობით განხორციელდა ეს პოლიტიკური ავანცურა. ის საფრთხე, რომელიც დღეს დადგა, მთლიანად ეკისრება საქართველოს პრეზიდენტს, იმიტომ რომ ორ ქვეყანას შორის კეთილმეზობლური ურთიერთობები არ უნდა იყოს დამოკიდებული ჩვენი პრეზიდენტის თუ ნებისმიერი პოლიტიკური ძალის მხარდაჭერაზე ამა თუ იმ კანდიდატის მიმართ. განსხვავებული პოზიციებია საპარლამენტო ოპოზიციაში. მათი ნაწილისთვის ეს ჩანაწერი სერიოზული ნიშნმტკიცებაა. ნაწილი კი ორიგინალის გამოქვეყნებას ელოდება. ეს საუბარი დასაშვები არის, თქვა კოორდინირება იგივე თვითონაების, მაგრამ აქ არის მთავარი საკითხი მეორე, რასაც აუცილებლად უნდა გაესწროს ხაზი. ვინ არიან ეს დამკვირვებლები? ეს არის დღეს პრობლემა. სპეციალურად გაწვნილი ზონდერ ბრიგადები, რომლებიც იქამდე მთელი ამ წლების მანძილზე დათარეშობდნენ თბილისის ქუჩებში და ჩვენი ქალაქისა და სოფლების ქუჩებში, ცემდნენ, იტაცებდნენ, აწამებდნენ ადამიანებს. აქ არიან ჩართული პარლამენტის წევრები, რაც ყველაზე უფრო ჩემის აზრით საგანგაშოა, ჩართული არიან გუბერნატორები. აუდიო ჩანაწერის ქართული ორიგინალი ჯერჯერობით არ არსებობს. ინტერნეტ გამოცემამ, რომელმაც ეს ჩანაწერები ღამით გაავრცელა, მის მოწოდებაზე უარი განაცხადა. 14 იანვარია 2010 года.